ძაღლებს როცა ახტება, ეს თუ ნორმალურია. ჩემი ზღობით ახტება თამაშის მიზნით, მე ვფიქრობ, რომ თამაში უნდა და ამიტომ რა, თუ არის თქვენი პასუხი. არ არის ეს თამაში. არ არის ეს თამაში. ანუ აი წარმოიდგინეთ, რომ ერთმანეთს ციხლებით ვეჯახებოდით. ეს თამაშია? ეს არ არის, ხო? ანუ რატო უნდა ვიფიქროთ, რომ დაუშვათ ძაღლი ანუ ძაღლი ეგრე თამაშობს. თუ გინდა მე განახებ, ჩაგიღებთ ვიდეოებს პირობითად ძაღლები როგორ თამაშობენ. აი პირობითად გავიხსენოთ ესეთი მომენტი, რომ ორი ძაღლი წინ დადგება და ესე წინა თათებში რომ ჩაწვევიან, ეს გადახდება, გადმოხდება, გავარდება, აბა გამომეკიდე მერე ის და ძაღლი რომელიც მიახტება და თათ ზემოდან დაალაგებს, ხო? ის უკვე დომინაცია არის და ის უკვე ერთგვარი ჩაგვრა არის. ზოგი ამას ალაითა შეპარულად აკეთებს, რომ შენს კი ადამიანი შეიძლება შეცდე, რომ მოიცა რაღაც საყვარლად აკეთებს და რა შუაშია. სამაგიეროდ ცოტა ხანი დააგვირდი და ნახავ როგორ გააკეთებს. ძირითად შემთხვევაში და ესე თათებით შედგომა ერთმანეთზე, ეს იგივე რომ დააბიჯა რა, ისე ვთქვათ, არ მოუძებნო სიტყვები. დააბიჯა.